დღეს დავიწყეთ მოკლედ მუნიციპალიტეტების შესწავლა, ესე ვთქვათ, ჩართულსა და ჩართულები არის როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი, ასევე უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, სტუდენტები. ჩვენ გვექნება შეხვედრები მოსახლეობასთან, ადგილობრივ მოსახლეობასთან და ყველანი ერთად ჩვენ დავგეგმავთ ჩვენი რეგიონის განვითარების გეგმებს, რომელსაც შემდეგ შევკრავთ ერთ დოკუმენტად და მივაწვით ცენტრალურ ხელისუფლებას და მათთან ერთად, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად, ჩვენი ჩართულობით, ადგილობრივების ჩართულობით ვიზრუნებთ რეგიონის უფრო მეტად განვითარებაზე და უფრო მეტად ეკონომიკურ წინსვლაზე. პირველი ცვლილება არის საფარაში, საფარაში გვექნება შეხვედრა დეპუტატებთან. ასევე მე ურავლის ხეობაში გავაგრძელებ ცვლილებას, აქ იქნება შესწავლილი იქ ინფრასტრუქტურა, მიმდინარე პროექტები და ის ტურისტული პოტენციალი, რაც ურავლის ხეობას გააჩნია და ამის მიხედვით მოხდება გაცნობა სტუდენტებისათვის, რა შეიძლება და როგორ შეიძლება აქ ტურიზმი განვითარდეს. ეს არის მუნიციპალიტეტის, ახალციხის მუნიციპალიტეტის და უნივერსიტეტის ერთობლივი საქმიანობა და ძალიან მოხარულები ვართ სტუდენტები ამის გამო და ძალიან კარგი იქნება კიდევ მრავალი ასეთი პროექტი თუ ჩატარდება ახალციხის მასშტაბით და არა მხოლოდ და ჩვენ გავეცნობით სტრუქტურას მუნიციპალიტეტის და თუ როგორ მუშაობენ ჩვენი აღზრდისთვის და განვითარებისთვის.